შემოგვერთემ ხატრები ბატონ დავით ბაძაღუა და ამირან კუპრაო. დილომ შეტევი საბადონო და მადლობა ჩვენთან ერთად. გისალმობთ. გამარჯობათ. ჩვენ შევხვედრილ ვართ ერთმანეთს და გვისაუბრია თქვენი შემოქმედების შესახებ, მაგრამ ორივე ერთად არ ყოფილხართ და ერთ თემაზე სასაუბროთ, ბუნებრივია. გავახსნათ ტელემაყურებელს ორი მხატვრის სახელოსნო სალონი, ასეთ სახელწოდებით ორი არტი, განთავსებული აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს სარდაფში, სადაც თქვენ როგორც გაქვთ ასევე სივრცე, სადაც მუშაობთ, სარდაფს ზემოთ არის ასევე დარბაზი, სადაც შესაძლებელია მიმდინარეობდეს გამოფენები და ასეთ სხვადასხვა პრეზენტაციები მათ შორის. მოდით აი სწორედ ამით დავიწყოთ საუბარი პრინციპში ჩემს წინა სიტყვაში შეკითხვის დეტალებიც იყო. როგორ გაჩნდა იდეა ამ სივრცის შექმნისა და რა ხდება საერთოდ ამ სივრცეში? ძალიან კარგი შეკითხვა, იმიტომ რომ ამის თქმა პრინციპში ფართო საზოგადოებისთვის ყოველთვის მინდოდა, ვინც ვთქვათ გამოფენაზე მოდიან სტუმრები, იქ ყოველთვის ვახსენებდით ამ იდეის წარმოშობის შესახებ, მაგრამ ეხლა ტელემაყურებლებისთვის ძალიან საინტერესო იქნება აფხაზეთის მხატვართა კავშირი, შეიქმნა აქ დევნილობის შემდეგ, ანუ ჩვენ მხატვრები გავერთიანდით, მოუძებნით ერთმანეთი, 37 მხატვარი ვართ ეხლა სიაში, რამოდენიმე რა თქმა უნდა უცხოეთშიც არიან და რუსეთშიც, მაგრამ აქ ვინც საქართველოში ვართ, ზუგდიდში, ფოთში და ძირითადად თბილისში. შევქმნით კავშირი, ფინანსური მხარდაჭერაც მოვიპოვეთ უკვე აფხაზეთის მთავრობისგან. დიახ. რაღაცა გარკვეული თანხებიც გვაქვს. ბევრ სხვადასხვა საინტერესო გამოფენებს და ღონისძიებებს მართავთ, მათ შორის საზღვარგარეთ. ეხლა ხან ვიყავით მადრიდში, ვიყავით ჩეხეთში, ამას წინ ვიყავით ჰოლანდიაში და კიდევ გვაქვს სხვადასხვა გეგმები თურქეთშიც. და ისევ აფხაზეთის მთავრობამ გამოგვიცხადა მხარდაჭერა, ბატონი დიმაჯაიანი მინისტრი აფხაზეთის განათლებისა და კულტურის და ყოველთვის მინდოდაო ხმამაღლა იძახის, მხატვარი ვერ გამოვედიო, მაგრამ ძალიან მიყვარსო მხატვრებიო და მინდოდაო რაღაცა გამეკეთებინა მხატვრებისთვისო და აქედან ესოცნება მაინც აიხდინა. კი და რაღაცა დარბაზის ფართი იყო იქ შენობაში, გარემონტეს და საკმაოდ თანამედროვე დარბაზი 150 კვადრატია და ჩვეულებრივად პერსონალური გამოფენა, კარგი გამოფენა შეიძლება მოეწყოს. დაიპირთა ეხლა ეს დარბაზი, რა თქმა უნდა, მარტო აფხაზეთის და დევნილი მხატვრები არ იფინებიან, ბატონი ამირანსაც ჰქონდა გამოფენა და სხვა თბილისელი მხატვრები, მათ შორის უცხოელი მხატვრებიც იყვნენ ერთხელ ჩვენს დარბაზში და მომავალში კიდევ გეგმავთ სხვა მხატვრების მოწვევას, რომ აქ დარბაზი გახდეს უფრო აქტიური, ცნობადი და ასე შემდეგ. გარდა ამისა, იმართება სხვადასხვა წიგნების პრეზენტაციები, ლიტერატურული საღამოები და დატვირთული, აი გუშინ მაგალითად დედის დღეს მიეძღვნა ცოტა ადრე, მაგრამ მერე სხვა რაღაცები იმართება და დევნილი დედები, ქალბატონები იყვნენ მოწვეული და მე და ბატონმა ამირანმა გამოფენაც გავაკეთეთ და თემატურად ალბათ. ხო, ეხლა გრძელდება ის გამოფენა და ვისაც სურვილი ექნება შეუძლია მობრძანდეს. დიახ, ჩვენ სწორედ კადრებში ვხედავთ. მიმდინარე გამოფენის კადრებს. ბატონ ამირან, მინდა კაი აი სწორედ აი ამ დარბაზის და თემას გამოეხმაუროთ, სანამ მუშაობთ თქვენს ნამუშევრებზე ვისაუბრებდით, აი რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც ესეთი არა მხოლოდ საგამოფენო სივრცე, არამედ ერთგვარად რაღაცა კულტურის კერა, ესეთი ადგილი, სადაც კულტურული ღონისძიებები იმართება და ნუ რა თქმა უნდა პრიორიტეტი ალბათ აფხაზეთიდან ადამიანებს აეკნებათ, მაგრამ კარგია რომ საშუალებას აძლევს მაინც ეს სივრცე ყველა ხელოვანს, რომ აი გამოიფინოს თუ თავისი რაღაც წარადგინოს, წიგნი იქნება თუ ასე შემდეგ. დიახ. ეს არ არის მხოლოდ საგამოფენო სივრცე, მე ვთვლი რომ ეს არის ფანჯარა კულტურის კერმიმავალი. კერა, სადაც ადამიანები თავს იყრიან და არიან ბედნიერები. მოგიხსენებათ ახლა იგივე წიგნის პრეზენტაცია იქნება თუ რაღაც ლიტერატურული საღამოები გამოფენეს, ყველაფერი ერთად, იმდენი ტკივილი აქვს დაუშვათ, მიხვდეთ იმის რამდენი წელი გავიდა უკვე, რაც აფხაზეთიდან არიან ჩვენი თანამოქალაქეები, ჩვენი ქართველები, ტოლულები და აი ეს არის ერთ-ერთი
შეიქმნა ეს კერა საბედნიეროდ თავშეყრის ადგილი, სადაც ადამიანებმა შეიძლება ერთმანეთს აზრი გაცვალონ ერთმანეთთან და რაღაცი განწყობის მომტანეა უდაოდ და არა მარტო აფხაზეთიდან წარმომადგენლები, არამედ სულეთ საქართველო მოიცვა უკვე და მოდიან დიდი ინტერესით და ნახულობენ გამოფენებს და ესწრებიან სხვადასხვა ღონისძიებებს. ასე რომ ვთვლი, რომ ეს არის კიდევ ერთი კერა თბილისში, რომელიც გაჩნდა და ძალიან ისეთი საინტერესო რეზონანსი აქვს ამას. ხელოვანი ადამიანებისა და ხელოვნების მოყვარულების თავშეყრის ერთ-ერთი კიდევ გამორჩეული ადგილი. და ბატონო მერან, აი თუ უშუალოდ თქვენ ნამუშევრებზე რომ გითხათ, აი როგორც თქვით გამოიფინა აქ და აი რა ნამუშევრები წარმოადგინეთ? იცით რა, აქ არის ესე იგი დავითის ნამუშევრები და ჩემი ნამუშევრები ამავდროულად. ესე იგი ორგანიზატორი ქალბატონი იყო ჩამოსული, ვისაუბრეთ და ჩვენი აზრი გაიზერა, რეცეპტურელი ახს არის ქალბატონების დედების დღესასწაული, მაგრამ ამავდროულად უნდა იყოს ეს პროფესიულ დონეზე, ხო, მხატვარი მაინც სხვაგვარად ხედავს ამას, იმიტომ რომ ეს ის დრო არ არის მხოლოდ აი თხრობითი რაღაცების და სოციალური თემები და რო იყო ჩვენ ბატონო. მაგრამ ახლა ამჯერად იყო ძალიან კარგი ტანდემი, ვფიქრობ, ესე იგი აბსოლუტურად უსაგნო ხელოვნება, რაც წარმოადგენა დავითმა, აბსტრაქციები, აბსტრაქტული დამოკიდებულება, ფერის და ასე შემდეგ. და ჩემ შემთხვევაში იყო ქალთა სახეები, პორტრეტები, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მისტერიიდან თუ საერთოდ ზოგადად ფიქრობ, რომ ერთ-ერთი არის კოლხი მედია ჩემს წარმოსახვაში და ადამიანები, ქალბატონები, რომლებიც და მე მგონი კარგი იყო ეს კონტრასტი. იცით, ეს გამოცდილება ჯერ კიდევ ევროპაში მივიღე, როდესაც სხვადასხვა განდიოზული მხატვრების ნამუშევრებს ვნახულობდი, როგორიც არის მაგალითად რიხტერი და მქონდა ძალიან საინტერესო ექსპოზიცია გაკეთებული. შეიძლება ითქვას, რომ იქიდან არის აღებული იდეა და თვლი, რომ არ არის ცუდი. ესე იგი აბსტრაქცია ქონდა გამოფენილი, მერე უცბად პორტრეტი, ესე იგი რეალისტური ადრინდელი პერიოდის. ეს უფრო მრავალფეროვანია და საინტერესოა. ამით ესე იგი ადამიანს ეძლევა საშუალება იმისა, რომ თუ რა არის მხატვრობა, რომ ესეც მხატვრობა, დიდი მხატვრობა და აი ესეც. შენ უნდა ხატო და აკეთო ის, რაც გტკივა, შიგნა რომ რა მოდის. აი ტკივილს შევეხეთ და მე ბატონ დავითის ნამუშევრებიც მაქვს ბუნებრივია ნანახი და მისი ინტერვიუებიც მეტნაკლებად ნუყოსხეში ვიცნობ თან შემოქმედებას და თქვენ ყველა სურათს თითქმის ტოვებთ წითელ ლაქას. მე კი ვიცი ამას თქვენ რატომ აკეთებთ, მაგრამ მე მინდა რომ ჩვენმა მაყურებელმაც შეიტყოს ეს ესე თქვენ რაღაცა მიდგომა. ერთი სამი დღის წინ მივეცი ინტერვიუ და იქ შემთხვევით რა ყველაფერი მოდის შიგნიდან. წამომწდა და ფრაზას ცვლი და ცვლილება შევიტანე. ანუ შენ არ დაგავიწყდეს, ეხლა ესე ვამბობ. წითელ ლაქას ანაცვლებს სიტყვა შენ არ დაგავიწყდეს, რაც რის გამოც მე ვიყენებ ამ წითელ ლაქას და იმ იმპრესიულობას, რომელიც შიგნიდან ძალიან მაწუხებს და როდესაც ვერ ვიტევ შიგნით ამ ემოციებს, ამ გასაჭირს, ამ ცხოვრებას, ამ ტკივილს, ასე ვთქვათ, ვცდილობ გადმოვიტანო სიბრტყეზე და მერე უკვე უფრო სიმშვიდე. თითქოს ეს თქვით ამ ფორმით, ხო? კი, კი და ეხლა მგონია შემდეგ გამოფენაზე სათაურად გამოვიყენებ ამ სიტყვას, შენ არ დაგავიწყდეს და არ ვშიფრავ ამას, რა არ დაგავიწყდეს. არ დაგავიწყდეს, ხო, მინდა რომ ერთი გამოხატო საშუალება. ამაში მთელი ჩემი განვლილი ცხოვრება იდება და მე ვცდილობ რომ არ დამავიწყდეს და ღმერთმა ნუ დამავიწყოს და სხვებსაც ურჩევდი რომ არ დავიწყდეთ. არ მეგულება ქართველებისაც შეიძლება ეს თემა დაავიწყდეს ოდესმე, თუმცა საზოგადოებას მაინც ჭირდება. კი, კი, ჭირდება, ჭირდება. ახალ თაობას მithumetes ჭირდება ამის შეხსენება. ასევე ხშირად ხატავთ ტალღებს, მაგრამ ეს ტალღა არ არის მხოლოდ ტალღა, ხო? თქვენ ეს მუდმივად ბობოქრობს და ეს ზღვა რომელიც ჩვენ გვეძახის და მონატრებულია საკუთარ ხალხს მის სანაპიროზე, არავინ არ არის განსაკუთრებით. მისი ნაცნობები, ხო? განსაკუთრებით ქართველი, რომელიც ეფერებოდა, რომელიც თქვა უმღეროდა მათ შორის გალაკტიონ ტაბიძეც, როცა ცუდად იქნებოდა
სასწრაფოდ სოხუმში ჩადიოდა და ნებისმიერი იქაური მაცხოვრებელი თავისთავად ჩვენსგან ვიცდით რომ მასთან არა ვართ და კავშირი ესეთი მწუხრარების კავშირი გვაქვს ზღვასა და ჩვენ ერთმანეთს შორის და ამიტომ ეს ტალღები რაღაცნაირია ჩემ შემოქმედებაში. რაღაცის თქმა უნდა გვეძახის, აბა როდის ჩამოხვალთ, აბა როდის მობრუნდებით და ჩვენ კიდევ რაღაცა გვიჭირს ნაბიჯის გადადგმა. ბატონო ამირან, ასევე საინტერესოა თქვენი, რა ვიცი, შეიძლება დავარქვათ ამას, რა ვიცი, ტანდემი ან რაღაცა ერთობლივი მუშაობა პროცესი და ერთმანეთს ბევრ ამას აძლევთ ამით, ორი დამოუკიდებელი მხატვარი, თქვენ ეხმარებით ერთმანეთს განვითარებაში და ბევრი რამ ემთხვევა თქვენი. აი ამის შესახებაც რომ როგორ გაჩნდა ეს, ბუნებრივად ბუნებრივია ახლა ალბათ არა? კი, საერთოდ ისეთი ხოლმე, რომ დავუშვათ ორი მხატვარი ერთად მუშაობდეს, ან რამდენიმე, მოიხსენებათ ახლა აუდიტორიაში შედევრები არ იქმნება. ზოგადად ცნობილი ეს არის, მაგრამ აქ არის ორი სხვადასხვა თაობის წარმომადგენელი, ხო, მხატვარი ჩვენ მე და დავითი. არის რომ რასაც მე შეიძლება დავითისგან სწავლობდე და თუნდაც ჩემი შვილიშვილებისგან, პატარებისგან, ან იგივე დავითმა ჩემგან ისწავლოს რაღაც, ხო? იმიტომ სწავლა სულ არის. გამუდმებით თა შეიძლება სწორად წარმოუდგენელი. რამდენი აკადემიაც არ უნდა დაამთავრო, თუ შენ არ ეძებ და არ სწავლობ, დამთავრდა დაღუპულია ისეთ. დათახვეში. ყველა სფეროში. დიახ, და აქედან გამომდინარე, ეს ბუნებრივად მოხდა თავისთავად ჩვენ მუშაობდით სხვადასხვა სივრცეში, მაგრამ მოხდა ისე, რომ გაერთიანდა ჩვენი სამუშაო ადგილი ერთად. კი, სასურველი ეს ყველაფერი იყოს, ის განათება ის, მაგრამ როგორც რა საშუალებაც გვაქვს იმის მიხედვით, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს კერა, ეს ორი არტი, თუ არტ როგორც ეძახიან, უფრო უყვართ ახალგაზრდებს, გახდა ერთგვარი საინტერესო კერა ჩემი აზრით, რომ მოდიან მხატვრები სხვადასხვა თაობის, ნახულობენ, აინტერესებთ ურთიერთობა ჩვენი, თუ როგორ ვითარდება. და მაგალითია იმისა, რომ ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ და მე რო მოდიან და ნახულობენ, დიდი სიამოვნებით მიდიან სახლებში, გარბიან, შეიძლება ითქვას, რომ თვითონაც ვიმუშაოთ. ბევრს დაემართა. თუნდაც ის მარტო რაოდენობა კი არა, რაოდენობა განსაზღვრავს იმას, რომ შენ მუშაობა გინდა თუ არა, ეს არის რაღაც პროდუქციას ქმნიდე მხოლოდ. დიახ. და რა ვიცი, თვლი რომ არის, არ იქნება, არ არის ცუდი მაგალითი სხვებისთვისაც, რომ დღეს სხვა რა უნდა აკეთო. კეთო არა, თუ არა ქმნა. თუ არ ცდები მაისში გეგმავთ საინტერესო არტ ღონისძიებას და ამის შესახებ რომ გითხრათ ორი სიტყვით და უნდა დავასრულოთ იწურებათ რომ კი უფრო აქეთ გადმოვწიეთ უკვე დიახ მარტის თვეში გვინდა 24 25 26 მაისი ანუ პარასკევი შაბათი კვირა ა მაისი არა მარტი არტ ფესტივალი დიახ მე ორი სიტყვით ვიტყვი ბატონი ამირანი უცებ ანუ საზოგადოებას დღევანდელ ქართულ საზოგადოებას ძალიან უნდა მხატვრის სურათები შეიძინონ მაგრამ არა აქვთ ყველას ამის საშუალება ჩვენ ვიფიქრეთ და საზოგადოებას უნდა მივცეთ საშუალება და ფაქტიურად ქველმოქმედება შევთავაზოთ შევკრიბოთ ყველა მხატვარი ყველა თაობის მათ შორის ახალგაზრდებით რეგიონებიდან და უკაცრავად ამ სიტყვისთვის, მაგრამ დაუყრით სურათებს. პატარებს, დიდებს, გრაფიკულ ჩანახატებს, მათ შორის კედლებზე დაიკიდება და სამი დღე ვიწევთ საზოგადოებას, ну, თქვათ, ძალიან აი მესამე ფაში შევთავაზოთ ეს რომ ჭირდება ამ ხალხს უნდა და არა საშუალება რომ იყოს. ეს რამაგარი იდეაა, მსგავსი არის ამ საზოგადოებისთვის, რომ რაც შეძლოთ იმას გაიღებენ. რო ჩვენს გადავდგათ ეს ნაბიჯი. კარგია, როცა კარფასად იყიდება, მაგრამ არც ის ეს არის ერთეულები, ნუ რა ითქვა, სამწუხაროდ. არა, რასაკურველია, პერიგულაციით ჩვენც, მაგრამ ეხლა ეს ჩვენთვის არ არის, რომ ჩვენ ამით რაღაც შემოსავალი შემოგვევა. არამედ იმ ადამიანებს, ვისაც ეს ჭირდება ძალიან სულიერებისთვის, ხო, ეს ხო ფუფუნება, ასე ვთქვა, რო კონდეს ამათი მხატვრის, ყველა ამას ვერ ახერხებს, ამიტომ მესამეთ ფაში რაღაც მიზერულ თანხაში შეეძლებათ შეიძლება ჩვენი ნამუშევრები არამარტო ჩვენი, სრულიად საქართველოს მხატვრები იქნებიან მოწეული და ნახოთ ვინ მოგზანდება ვინმე. ძალიან მაგარი იდეა. თუ შეიძლება და აუცილებელია,
ჩვენი დარბაზი აიპის გადაეცა სარგებლობაში, იმიტომ რომ ჰაერში რო არ ყოფილიყო, საგამომცემლო ცენტრი აფხაზეთ, ირმა ირემაძეა დირექტორი. Da, ეხლა უკვე ამ დარბაზს დენის და გათბობის და რაღაცა კომუნალური ხარჯების უწევს და დაფინანსება დარბაზს არ აქვს და აქედან ხატრები ისე დარბაზს დაეხმარებიან გარკვეული შემოსავლიდან და ნუ ყველა მხარე იქნება ხმაყოფილი და ვიწევთ ხატრებს საზოგადოებას. კეთილი, ჩვენ თუ არ იქნები წინააღმდეგები, უფრო დეტალურად შეგვიძლია სხვა დროსაც ვისაუბროთ. აი როცა მოახლოვდება ეს თარიღი, ან დავაანონსოთ კიდევ ერთხელ, ან უკვე შემდგომ როგორ ჩაიდება. კი, როგორ ვითარდება და რამდენი მსურველი გამოჩნდა რეზონანსი. უფრო საინტერესოა პრინციპში ამ შემთხვევაში მხატვრების მხრიდან გამოხმაურება, ვიდრე ჩვენაი, რა თქმა უნდა, შენზენის მსურველებისა, იმიტომ რომ ამათი არსებობა უფრო ბუნებრივია და გამოხმაურება, თქვა და ჩვენ პატარა აუქციონებით შეიძლება ჩავრთოთ შიგნით. რაღაცა შეიძლება პრიზებით გავცეთ რაღაცებს. რაღაც საინტერესო ფორმა რომ მიიღოს ამ ყველა ფერმა. დიდი მადლობა. შევახსენოთ ტელემაყურებელს, ნინო, ჩვენ გაცემის სტუმრები იყვნენ სახელოსნო სალონი ორი არტის, იგივე თუ არტის აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს სარდაფში, რომელიც არის განთავსებული, მხატვრები ბატონი დავით ბაძაღუა და ამირან კუპრავა. გემშვიდობით, მომავალ შეხვედრამდე.